ქვედი 8 წლის წინ საქართველოს რო ეთქვა, რომ მე ვაშენებ ჩემი ქვეყნისგან მწვანე წერტილს შავ ზღვაზე. ხო, 7-8 წლის წინ ეთქვა. სადაც მარტო მოვიხსნა. ვაწობით მაგ თემას, ხო? თქვა, თეორიულად გადაწყვეტილი კონსენსუსი ყოფილიყო საზოგადოებაში რა. მწვანე წერტილს და ამ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მე შევქმნი რაღაცა კულტურის მექას, არ ვიცი, მოვიზიდა კულტურულ ტალანტებს, იმიტომ რომ თქვა ჩემი ის არის. ეს რომ ეთქვა, მოგწოს არ მოგწოს, მოდი ამაზე არ ვიდაოთ. გასაგებია რომ 7-8 წლის შემდეგ ჩვენ ვერ ვიქნებოდით ყველაზე მწვანე ქვეყანა დედამიწაზე. მაგრამ უკვე ფორმირება გარემოში, ანუ სად უნდა ჩაიდოს ფული, საით უნდა განვითარდეს. გაცილებით უფრო ნაკლები და ეს არ გიჩვენება, რომ დავუშვათ იმ პერიოდში, ანუ ჯერ ფული უნდა გვეშოვა. არა, ნახე, ანუ არაფერი არ ქვია. ფულის შოვნა, ნახე როგორი თემა არის. ფულის შოვნა არ არის განყენებული ცნება, ხო? ანუ ფულს შოვლობ რაღაცა კონკრეტული საქმიანობით. და ფულს შოვლობენ ადამიანები. ქართული ბიზნეს გარემოს პრობლემა რო დავყოთ ორ ნაწილად, გვაქვს პრობლემა კაპიტალის, იმიტომ რომ ქვეყანას დოვლათი არ დაუგროვებია. დოვლათი ვერ შევქმნით ქვეყანაში და როდის უნდა შეგვექმნა? ერთის მხრივ და ვერ შევქმნით ადამიანურ რესურსს, ხო? ორი მიმართულებით გვაქვს პრობლემა. რა არის ბიზნესი, რისგან შედგება? არა, გეთანხმები, თუმცა არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსი, რომელიც ზუსტად ელენე მიკითხა დღეს რა, ანუ ადამიანებს არ აქვთ ფული, ხო? ანუ ყველა კაპიტალიზმის ფორმულა. სუფთა თვლაში რომ მოვიყვანოთ ეს პროცესი, ადამიანებს არ აქვთ ფული, შესაბამისად ეს ფული რაღაც მომენტში არის ხოლმე მათი განვითარებისთვის ხელშემწყობი ფაქტორი. ეს ხალხი არის ორიენტირებული, რომ რაღაცნაირად თავი გადაირჩინოს. ანუ მაგალითად შევარდნაძის მთავარი ის იყო мотиваცია, რომ როგორღაც განვითარებადი ქვეყნის სტატუსი მოეპოვებინათ, რომ რაც შეიძლება მეტი დონორული დახმარება და ის დღესაც რაღაც ნაწილში იქავართ. ეს განვითარებადი სტატუსი ქვეყნის ვეღარ გამოვდივართ, მე საერთოდ მგონია რომ აი ამ სტატუსი და როგორც კი გავახწევთ და მივხვდებით რომ ეს მთელი ეს დონორული დახმარება არ არის მთავარი, არამედ ჩვენი ბიუჯეტით შექმნილი რაღაც აქტივები უფრო პრიორიტეტია. მაშინ მდგომარეობა, მერე წამოვა ინვესტიცია, მერე დაგიდგება ინვესტორი ზუსტად გვერდზე და თანაბარ პირობებში აღგიქოს და ასე შემდეგ. ჩვენ საჯარო სამსახური უახლოეს წარსულში ქონდა. აი კითხვას ვეცდები რომ აი ამ პრაქტიკულ თვალსაზრისით გადმოგვცემოთ განათლების სისტემა და წარმოვიდგინოთ რომ განათლების მინისტრის ბოლო ინიციატივას მიხეილ ბატიაშვილის რომ და მამუკა ბახტაძისაც რომ GDP-ს 10 თუ 11% 11% უნდა იყოს განათლებაში მთლიანად მიმართული, რაც უზარმაზარი თანხა არის, უჭერთ მხარს თუ კონცეფცია არა, სხვა რამეს გეუნები. მე მაქვს პრობლემა მიმართების, მე განცდა არაფრით არ მაქვს, რომ თავარი ამის განმახორციელებელი მინისტრის სახით, პოლიტიკური გუნდის სახით, მათ ეყოფათ ის პოლიტიკური პერიოდი, რომ ეს გააქციელო და წარმოიდგინე, ხვალ მოდის ნინა, გიორგი, ნუცა, ქეთიან, ელენე, აყირავებს ამ თემას. აი მაგაზე გეტყვი რა, მე აქ მიმართება რო არ დგება, ეს ხომ არ არის პრობლემა. მე მაგათა დავთვალე და ბოლო 7 წლის განმავლობაში ჩემი მთავრობის ჩათვლით ბჭყალებში არა პირდაპირ გაგებით 13 ჯერ გვაქვს განათლების რეფორმის პრეზენტაცია ჩატარებული. ზუსტად მე და გიორგის ჩათვლით პრეზენტაციები ორჯერ გამოვთვალეთ 4 მინისტრი, შესაბამისი მოადგილეები, შესაბამისი ხედვა, რა თქმა კონცეპტუალურად ეს არის განათლების კურისხო. ეს ამიტომ მე ვიყავი ძალიან აქტიურად ჩართული განათლების ცენტრი, რომელიც დღეს თუ რაიმე წარმატებული ფუნქციონირებს, ეს არის ეს ცენტრია, 600 ბავშვი უკვე ჩავიდა, ჩამოვიდა და ნუ რაღაც აქტივი დოვლათი შექმნით ადამიანური რესურსები. მაგრამ აქ არის მთავარი არსი ის, რომ ბეთანხმები სრულად ქეთის, ანუ კონცეფცია თუ არ არსებობს, ანუ მიზანი რა არის? ანუ სად მივდივართ? ანუ რა კონცეფცია ხო არის ის? მაგარი მასშტაბლებლების სამქრო გვაქვს, როგორი ფრისკულია ჩვენთვის პრიორიტეტი, ვთქვათ, IT, აი რა უნდა, როგორი ტიპის აქტივი უნდა შევქნათ ახალგაზრდების, რომ კონკურენცია გაუწიოს იგივე ამ სოფლიოს, რომელმაც გაგვისტროს და არა ნინა, ასეც არ ხო და ნუ ახსრულების ნაწილში სადღაც რაღაც პრობლემა, ეხა შეთანხმებულები ვართ, რომ მინდა ის ცდილობს მაგალითად არა არა სხვაგაცას ხო ეხლა ჩავთვალოთ რომ არის უბრალოდ გადარჩენილი რითაც შენამაყობ, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ რომ არ არის ბატიაშვილი და არის ისაკაძე, რომელიც მოვიდა თუმცა საქართველოს განათლების სისტემა არ არის აწყობილი რელევანტურობაზე, ანუ იმაზე, რომ ადამიანი, რომელიც განათლებას იღებს დღეს საქართველოში, იყოს რელევანტური მსოფლიოს მასშტაბით, არა საქართველოს მასშტაბით.